ფინალური სიმღერა და წავედით სახლში რა გულები სულ გვერებოდეს აბა დავიწყოთ ნუ ჩვენ ამბლად გვერება ყოველ შემთხვევაში თქვენი ჩვენს აქვე ვიმღერეთ და წავედით წავიდა იმღერა მე მხოლოდ ჩვენი სიმღერა მე ჩვენთან ერთად რა თქმა უნდა ყოველ პარასკევს უხრმეს სიმადლობა ჩემს არაჩვეულებრივ მეგზეულს ვიცი რომ ძალიან გიყვართ ჩვენც მეც მადლობა და შევხვდებით პარასკევს გოცნით